პარლამენტში სასურსათო პროდუქციის, მედიკამენტებისა და საწვავის ფასწარმოქმნის სტრუქტურის შემსწავლელი დროებითი კომისიის ხდომა მიმდინარეობს, უსმენენ მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებს. დეტალებით პარლამენტიდან ნინო არღულიანი გვიერთდება. დაახლოებით 2 საათია საპარლამენტო კომისია ქართულ მწარმოებლებს, მწარმოებელი კომპანიების ხელმძღვანელებს უსმენს. მთავარ პრობლემად კი კომპანიების წარმომადგენლებმა ფასებთან დაკავშირებით დაასახელეს ეგრეთ წოდებული cashback-ი, ანუ მოგების გადასახადი, რომელსაც გაყიდული პროდუქციიდან ქსელურ მარკეტებს უხდიან. გარდა ამისა, მწარმოებლები ამბობენ, რომ ისინი ასევე იხდიან ქსელურ მარკეტებში დახლზე მოხვედრის გადასახადს და იხდიან მაგალითად ახალი მაღაზიის გახსნის შემთხვევაში ამ მაღაზიაში მოხვედრის გადასახადსაც. გარდა ამისა, თქვეს, რომ მათთვის პრობლემაა ისიც, რომ გაყიდული პროდუქციის საფასურს ქსელური მარკეტები მათ დაგვიანებით უხდიან, შესაბამისად მათივე განცხადებით მაღალ ფასებს ეს კომპონენტიც განაპირობებს. დღეს ერთ-ერთ გამოწვევად დასახელდა იმპორტზე დამოკიდებულება და ასევე ითქვა ისიც, რომ ისინი აცნობიერებენ, რომ მაღალი ფასები მოსახლეობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, ამიტომ მზად არიან ამ პროცესში სწორედ პარლამენტთან ერთად იმუშაონ, რათა ეს მნიშვნელოვანი გამოწვევა დარეგულირდეს. დღეს საპარლამენტო კომისია უსმენს როგორც კვერცხის და ხორცის მწარმოებლებს, ასევე რძის პროდუქტების მწარმოებლებსაც. დღეს კომისია პირველ შეხვედრას სწორედ სასურსათო პროდუქტებთან დაკავშირებით მართავს. ეგრეთ წოდებული ფასნამატი მწარმოებლის წერტილიდან ან იმპორტიურის წერტილიდან სამოხმარებლო კალათამდე სექტორში შეადგენს 86%. აღნიშნული მაჩვენებელი უნდა ითქვას, რომ სექტორისთვის საშუალოდ აღებული და სხვა ქვეყნებთან შედარებით მნიშვნელოვნად მაღალი არის. გაყიდვების გეოგრაფია არის 90%. არის მხოლოდ და მხოლოდ მსხვილი ქსელები. იქნება სამართლიანობის აღდგენა DGG-ს საკითხი, რაც შეეხება კვერცხს და გათამს. კომპანიის მარჟა ბოლო 5 წლის განმავლობაში სტაბილურად არის